ახლა თავიდან არ დაიწყო მაღაზია ჩხუბი, თორე იცოდე გადავხდები ახლა აქ. მაგენა სადახტები ბოსტანში. მიხო და მარო. ვიდრე რა მაგის პასუხად და შენ ცეკვა ხო იცი კაცო. ნანახი მაინც არ აკონდეს როგორ აცეკვა. რა არის რო? ცეკვა უნდა გასწავლოთო კოლა ამოსული და. კოლა ცეკვა იცის. გამოალეფის ტეგენ ლაკვედი დაშიე. დღეს 22 საათზე. ჩემ საქორწინო კაბას ჩაგაცმევდი და მკითხე აბა ჩავიცმევდი? ой мира ташуло су ერთხელა მქონდა ქორწილი აჰა აგე აგე როგორია აჰა როგორია დედა დღეს მიხო და მარო 22 საათზე